პრემიერ-მინისტრის დაანონსებული ქვეყნის განვითარების 10-წლიანი გეგმის პრეზენტაციების ეტაპი დაიწყო. პირველი გეგმას გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტრო წარადგენს. პირდაპირ ეთერში ვთავთ ღონისძიებას. მოგესალმებით, თვითფასო მეგობრებო, პატივცემულო სტუმრებო, პატივცემულო ელჩებო, პარლამენტის წევრებო, მთავრობის წევრებო. მე მინდა ყველას მოგესალმოთ. მოგესალმებით, რომ ჩვენ დავიწყეთ გრძელვადიანი განვითარების გეგმებზე მუშაობა. მთავრობამ დაასრულა უკვე პირველ დოკუმენტზე სამუშაოები და ახლა დღეიდან ჩვენ უკვე ვიწყებთ თემატურ განხილვებს. დღეს წარმოგიდგენთ სოფლის მეურნეობის განვითარების გრძელვადიანი ხედვის ძირითად დეტალებს. ამ პრეზენტაციას ჩაატარებს ბატონი ლევან დავითაშვილი. მე მინდა მას და მის გუნდს დიდი მადლობა გადაუხადო გაწეული სამუშაოსთვის. მათ დეტალურად წარმოადგინეს ხედვა, თუ როგორ უნდა განვითარდეს ჩვენი ქვეყნის სოფლის მეურნეობა. მე აქვე მინდა შეგახსენოთ, რომ ბოლო 8 წლის განმავლობაში მთავრობის მხრიდან ჩადებული ინვესტიციის მოცულობა შეადგენს დაახლოებით 2 მილიარდ ლარს. ამას გარდა კერძო სექტორის მხრიდან დაახლოებით მილიარდი ლარის ინვესტირება განხორციელდა ამ სექტორში. ჩვენი ამბიციური გეგმის მიხედვით მომდენო წლების განმავლობაში მთავრობის და კერძო სექტორის ერთობლივი ინვესტიციის საერთო მოცულობა შეადგენს 7 მილიარდ ლარს. შედეგად ჩვენი გათვლებით პროგრესი იქნება მეტად უფრო ინკლუზიური. ჩვენი მთავარი ამოცანა უნდა იყოს, რაც შეიძლება მეტი მოქალაქეების დასაქმება, მეტი ჩართულობა ჩვენი მოქალაქეების, ჩვენი მოსახლეობის სოფლის მეურნეობაში და რა თქმა უნდა ჩვენ გულისხმობთ რეგიონების განვითარებას, რეგიონების გაძლიერებას. ასევე მინდა გითხრათ, რომ ჩვენი ერთ-ერთი მთავარი ამოცანა და ამოსავალი წერტილი არის ის, რომ მეტად თვითუზრუნველყოფილი გახდეთ ჩვენი ქვეყანა. მოგეხსენებათ, რომ ჩვენ ძალიან ბევრი იმპორტირებული პროდუქტი შემოგავს. მე არ ვარ რა თქმა უნდა წინამდებ, ჩვენ არ ვართ იმპორტის წინამდები, მაგრამ რა თქმა უნდა ჩვენ შეგვიძლია მეტის წარმოება ქვეყანაში და სწორედ ამ მიზნით ჩვენ წარმოგიდგენთ იმ პროგრამებს, რომელიც უზრუნველყოფს მეტ ჩართულობას, მეტ ინკლუზიურობას ჩვენ მოქალაქეებს. ახლა მე მინდა ვთხოვო ბატონ ლევან დავითაშვილს წარმოადგინოს დღევანდელი პრეზენტაცია. მე მინდა მას განსაკუთრებულ მადლობა გადაუხადო. იგი არის ძალიან კვალიფიციური, მაღალი პროფესიონალის მენეჯერი და მინდა მას და მის გუნდს წარმატება უსურვო. მადლობთ. დიდი მადლობა ბატონო პრემიერ-მინისტრო. მოგესალმებით პატივცემულო სტუმრებო, დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებო, მივესალმები ჩვენს პარლამენტს, მივესალმები კოლეგებს, რა თქმა უნდა მივესალმები აკადემიის წარმომადგენლებს, აკადემიურ წრეებს, მივესალმები რა თქმა უნდა ჩვენს ფერმერებს და ჩვენი დარგის პროფესიონალებს, როგორც სოფლის მეურნეობის, ისე გარემოს დაცვის მიმართულებით. ჩვენთვის სოფლის მეურნეობის განვითარება და გარემოს დაცვაზე ზრუნვა არის რა თქმა უნდა უმნიშვნელოვანესი გამოწვევა 21 საუკუნეში, მაგრამ ამ გამოწვევის გასამკლავებლად რა თქმა უნდა ჩვენთვის მნიშვნელოვანია თანმიმდევრული სახელმწიფო პოლიტიკა, რომელიც ბოლო წლებში ბატონი ბიძინა ივანიშვილის ინიციატივით 2012 წლიდან სოფლის მეურნეობის მიმართულებით არის აღებული გეზი. სოფლის მეურნეობა გამოცხადდა ერთ-ერთ მნიშვნელოვან პრიორიტეტად და ამ პერიოდში ფაქტიურად სახელმწიფოს მხრიდან ყოველთვის იყო სოფლის მეურნეობის დარგის მუდმივი მხარდაჭერა, რაც რა თქმა უნდა აისახა იმ შედეგებში, რომელიც ჩვენ გვაქვს. მოკლედ რომ გითხრათ მეგობრებო, მიუხედავად პანდემიისა 2020 წელსაც კი ჩვენ ქონდა ძირითადი ეკონომიკური პარამეტრების გაუმჯობესება, ანუ თანმიმდევრული გაუმჯობესება, რის შედეგადაც ჩვენ ორნიშნა ზრდა ჰქონდა, როგორც გამოშვების, ისე დამატებითი ღირებულების შექმნის, ისე ერთ დასაქმებულზე პროდუქტიულობის თვალსაზრისით, და ეს არის, ფიქრობ, თანმიმდევრული პოლიტიკის შედეგი, რომელსაც მომავალ წლებშიც ასეთივე ტენდენცია ექნება. თუმცა ჩვენი ამოცანა არის გრძელვადიანი ხედვის ჩამოყალიბება და მინდა მადლობა გადაუხადო საქართველოს პრემიერ-მინისტრ ბატონ ირაკლი ღარიბაშვილს განსაკუთრებული მხარდაჭერისთვის, მათ შორის ჩვენი სექტორისთვის, იმისთვის, რომ ჩვენ მეტი რესურსების მობილიზება შევძლოთ შემდეგი 9-10 წლის განმავლობაში, იმისთვის, რომ ის ზრდის ტემპი, რომელიც დღემდე ჩვენ გვაქვს,
გავზარდოთ და უფრო ამბიციური გეგმები, რომელსაც ჩვენ დავისახავთ, მივაღწიოთ თქვენი ჩართულობით. აქ ძალიან მნიშვნელოვანია კერძო სექტორის ჩართულობა, ძალიან მნიშვნელოვანია დონორი ორგანიზაციების ჩვენი გვერდში დგომა და მადლობა მინდა გადაუხადო მათ იმ წვლილისთვის, რომელიც განვითარების აქამდე მოიტანეს და რა თქმა უნდა ისინი იქნებიან თანამონაწილე მომავალი გეგმების შესრულებაში და რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია სახელმწიფოს კიდევ ერთხელ ვიმეორებ თანამდებურული პოლიტიკის გაგრძელება. ჩვენ რამდენიმე მიზანს ვისახავთ და ამ მიზნებზე მოკლედ პრემიერ-მინისტრმა უკვე ისაუბრა, ეს არის რა თქმა უნდა სასურსათო უსაფრთხოების მიზნით ჩვენი თვითუზრუნველყოფის ამაღლება და აქ რა თქმა უნდა ჩვენ როდესაც ვსაუბრობთ ამ მიზანზე, როდესაც ვსაუბრობთ საქართველოს აგროსასურსათო სექტორის საექსპორტო პოტენციალის მაქსიმალურ გამოყენებაზე, ჩვენ გულისხმობთ ასევე ინკლუზიურობას იმისთვის, რომ ეს ზრდა, ეს ეკონომიკური პროგრესი, რომელიც ჩვენ რიცხვებში გვაქვს გამოხატული, შეეხოს თითოეულ ჩვენს თანამოქალაქეს, განსაკუთრებით სოფლად ცხოვრებ მოსახლეობას და მათ კეთილდღეობაში აისახოს, ანუ ის ეკონომიკური სიკეთე გადანაწილდეს ჩვენს თანამოქალაქეებზე. გარემოს დაცვა და ბუნებრივი რესურსების მდგრადი მართვის უზრუნველყოფა, ესეც ჩვენი მნიშვნელოვანი ამოცანაა და რა თქმა უნდა ამ ყველაფრისთვის კონკურენტუნარიანი სოფლის მეურნეობის მდგრადი განვითარებისთვის ჩვენ გვჭირდება შესაბამისი ინსტიტუციური განვითარება. ჩვენ ძალიან დეტალური გეგმები მოამზადეთ საქართველოს პრემიერ-მინისტრის დავალებით. სამინისტროს ყველა რგოლმა იმუშავა და დღეს ჩვენ მზად ვართ, რომ საზოგადოებას წარუდგინოთ ძირითადი სამიზნე მაჩვენებლები, რომელზეც რა თქმა უნდა ჩვენ შეგვიძლია მომავალში უკვე ვიმსჯელოთ დეტალურად, იმისთვის რომ კონკრეტული გათვლები, კონკრეტული სამოქმედო გეგმები, კონკრეტული დარგების თუ რეგიონების მიხედვით განსაზღვრული პრიორიტეტები სამინისტროს აქვს დამუშავებული და აკადემიის წარმომადგენლებთან ერთად, ექსპერტებთან ერთად ჩვენ გავიაროთ უკვე დარგობრივ ჯგუფებთან დამატებით სამუშაო ფორმატებში, რა თქმა უნდა პარლამენტის ჩართულობით, რა თქმა უნდა საზოგადოების ფართო მონაწილეობით, როგორც სოფლის მეურნეობის, ისე გარემოს დაცვის მიმართულებებში. კონკრეტულად, რადგანაც დღეს დროში შეზღუდული ვარ, ჩვენ რამდენიმე სამიზნე მაჩვენებელს გაგიზიარებთ თქვენის ნებართვით. დღეს ჩვენი მომდგომარეობა არის ის, რომ 210.000 ჰექტარს ერთწლოვანი კულტურებით და 125.000 ჰექტარს მრავალწლიანი კულტურებით ვითესებთ, თუმცა ბოლო წლებში სახელმწიფოს მხრიდან გაწეული მნიშვნელოვანი ინვესტიციების შედეგად, ჩვენი ძალისხმევის შედეგად მუდმივად მზარდია მაჩვენებლები, როგორც ერთწლიან კულტურებში წარმოების კუთხით, ისე მრავალწლიან კულტურებში. აქ შეიძლება საერთო ფართობებზე არ ვისაუბროთ, ჩვენ ვსაუბრობთ საერთო გამოშვებაზე, იმაზე, რომ ჩვენი საქმიანობა და ძალისხმევა იყოს უფრო მეტად შედეგიანი, ჩვენ ვიყოთ უფრო პროდუქტიულები და მეტი ეკონომიკური სარგებელი მიიღოს ჩვენმა მოსახლეობამ. აქედან გამომდინარე, ჩვენი მიზანია, რომ მომავალში თითქმის გავაორმაგოთ 26 წლისთვის, ანუ დაახლოებით შემდეგი 10 წლიანი პერსპექტივის შუალედში ჩვენი დაფარული ფართობები და გამოშვება ერთწლიანი და მრავალწლიანი კულტურების მიხედვით, ხოლო 10 წლის თავზე ჩვენი სამიზნე მაჩვენებელი არის გასამმაგება. იმისთვის, რომ ჩვენ გავასამმაგოთ, ჩვენი ასეთი ამბიციური გეგმები შევასრულოთ, ის ძალისხმევა, რასაც სახელმწიფო წევდა 2012 წლიდან 2021 წლის ჩათვლით, კიდე უფრო უნდა გაიზარდოს. სწორედ ამისთვის საჭირო მეტი რესურსების, მეტი ფინანსური რესურსების მობილიზება და ამაში ჩვენ გვაქვს სრული მხარდაჭერა საქართველოს პრემიერ-მინისტრის, საქართველოს მთავრობის, საქართველოს პარლამენტის, იმისთვის რომ მეტი რესურსების მობილიზება მოხდეს როგორც სოფლის განვითარებისთვის, ისე გარემოს დაცვისათვის. ჩვენ თვითუზრუნველყოფაზე ვისაუბრეთ და რამდენიმე მნიშვნელოვანი პროდუქტი არის ზუსტად იმპორტ ჩანაცვლების მიზნის და რამდენიმე მიმართულება სოფლის მეურნეობაში არის საექსპორტო პოტენციალის მაქსიმალურად გამოყენების მიზნით. ჩვენი ძირითადი სასურსათო კატეგორიები, ეს არის ხორცის პროდუქტებში რამდენიმე მიმართულებისგან შედგება, ეს არის ხვილფეხაქოსანი პირუტყვი, ეს არის რა თქმა უნდა ღორისა და ფრინველის ხორცი. ჩვენ არ ვსაუბრობთ ცხვრის ხორცზე, ჯამურად ხორცის წარმოებაში დღეს რომ წარმოვიდგინოთ, საქართველო უფრო მეტს აწარმოებს ვიდრე მოიხმარს, იმიტომ რომ საქართველო არის მნიშვნელოვანი ექსპორტიორი როგორც ცხვრის ხორცის, ისე ცოცხალი ცხვრის, მაგრამ რამდენადაც საქართველოში მოხმარება ცხვრის ხორცის არის ნაკლები, ჩვენ თვითუზრუნველყოფა არ გვაქვს რა თქმა უნდა 100%, მაგრამ გვაქვს ამბიციური გეგმა რომ თვითუზრუნველყოფა გავზარდოთ, ასევე გვესმის რომ ჩვენ კონკურენტუნარიან თავისუფალი ვაჭრობა ის პირობებში ვცხოვრობ და ამიტომ ჩვენი მიზანი არის კონკრეტულად გათვლილი შესაძლებლობებიდან გამომდინარე, იმ რესურსებიდან გამომდინარე, როგორც რომელიც დაუშვათ იგივე ერთწლიანი კულტურების წარმოების და ფართობებიდან გამომდინარე გვაქვს. აქედან გამომდინარე ჩვენ ვაორმაგებთ წარმოებას ხორცის მიმართულებით და რა თქმა უნდა ზდით წარმოებას ზის მიმართულებით, სადაც უფრო უკეთესი სიტუაცია გვაქვს თვითუზრუნველყოფის მიმართულებით. საქართველო 2030 წლიდან გახდება მათ შორის რძის პროდუქტების ექსპორტიორი ქვეყანა. დღეისათვის საქართველო რა თქმა უნდა
დამოკიდებულია ხშირ შემთხვევაში იმპორტულ რძის პროდუქტებზე. Ძალიან მნიშვნელოვანი მაჩვენებელი, როდესაც ჩვენ საუბრობთ ეკონომიკაზე და ეკონომიკურ მონაცემებზე სოფლის მეურნეობის მიმართულებით, არის საექსპორტო მაჩვენებელი. სოფლის მეურნეობა ჩვენი მთლიანი ექსპორტის მნიშვნელოვან წილს წარმოადგენს. სოფლის მეურნეობაზე მოდის თითქმის 1/3 საქართველოდან ექსპორტირებული პროდუქციების ღირებულებაში. ჩვენი ამბიციაა, რომ სოფლის მეურნეობა იყოს ნეტო ექსპორტიორი. ამ ამოცანას ჩვენ უახლოეს ხანებში 2 წლის პერსპექტივაში მივახცევთ. ამას მოწმობს ის სტატისტიკა, ის ტენდენციები, რომელიც 2012 წლიდან აგროსასურსათო სექტორის სავაჭრო ბალანსის გაუმჯობესების მიხედვით გვაქვს. მაგრამ ჩვენი სამიზნე მაჩვენებელი არის 3 მილიარდი დოლარის ექსპორტი, იმ შემთხვევაში თუ ჩვენ გავაორმაგებთ ინვესტიციებს, რაზეც ბატონი პრემიერი საუბრობდა, რა დამატებითი რესურსების მობილიზებასაც სახელმწიფო მოახერხებს. ამ შემთხვევაში აბსოლუტურად რეალურია, რომ საქართველოს აგროსასურსათო სექტორიდან 3 მილიარდი ექსპორტის შემოსავლები მიიღოს და ამავე დროს, რაზეც ბატონი ირაკლი საუბრობდა, საქართველოს აქვს უნარი 300-დან 400 მილიონ დოლარამდე პროდუქციის იმპორტ ჩანაცვლება მოახდინოს, რის შედეგადაც საქართველოს სავაჭრო ბალანსი მნიშვნელოვნად გაუმჯობესდება. ჩვენ დავინახეთ, რომ ჩვენ ფაქტობრივად დავიწყეთ იმპორტის შემცირება, იმპორტის გაჩერება, იმპორტის ზრდის გაჩერება და საბოლოოდ საქართველოს ეკონომიკაში ნეტო ექსპორტი აგროსასურსათო სექტორიდან 2030 წლისთვის იქნება 2 მილიარდი დოლარი. რა თქმა უნდა, ეს არის დამატებითი შემოსავლები კომპანიებისთვის, ბიზნესებისთვის და ჩვენი მოქალაქეებისათვის. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია წარმოგიდგინოთ და ამაზე დეტალური გზამკვლევი აქვს სამინისტროს მომზადებული პროდუქტებისა და რეგიონების მიხედვით და ასევე გზა, თუ როგორ მივახციოთ ამ მაჩვენებლებს. ეს არის კონკრეტული კატეგორიები, მსხვილი კატეგორიები, რომელიც აი 3 მილიარდი დოლარის ეკონომიკას, 3 მილიარდი დოლარის ექსპორტს მოგცემს. ეს არის, რა თქმა უნდა, ჩვენი დღესდღეობით უკვე პრიორიტეტი და ერთ-ერთი პირველ ადგილზე მყოფი დარგი. ეს არის ღვინისა და ალკოჰოლური სასმელების სექტორი, ეს არის ყურძნისეული წარმოების სპირტიანი სასმელები, ეს არის მეხილეობის პროდუქტი, სადაც საქართველოს ყოველთვის ჰქონდა გამორჩეული პოზიციები და ეს არის, რა თქმა უნდა, სხვა დამატებითი ღირებულება, რომელიც სასურსათო პროდუქტების გადამუშავების შედეგად იქნება და ჯამში ჩვენ 3 მილიარდ დოლარზე მეტის ექსპორტის გენერირებას მოახდენთ. ამავე დროს წარმოდგენილია ის ძირითადი იმპორტ ჩანაცვლების მიმართულებები, როგორც ფრინველის ხორცი, ეს არის თევზეული, ეს არის, რა თქმა უნდა, მარცვლეული პროდუქტების წარმოება, ბელბოსნეული პროდუქტების წარმოება, რაც 300 მილიონ დოლარზე მეტი იმპორტ ჩანაცვლების საშუალებას მოგცემს, მეგობრებო. სასოფლო სამეურნეო ღირებულებათა ჯაჭვის თითოეულ გოლში სახელმწიფოს ინტერვენციები არის გზა, რითი ჩვენ ამ სამიზნე მაჩვენებლებს უნდა მივახციოთ. რომ არა სახელმწიფოს ინტერვენციები დაწყებული 2012 წლიდან, ჩვენ 2004 წლიდან 12 წლამდე ჰქონდა ძირითადი პარამეტრების გაუარესება, ჩვენ ძირითადი დამატებითი ღირებულების კლება ჰქონდა სოფლის მეურნეობაში, შევძელით 12 წელს, 13 წელს ამ კლების შეჩერება და რამდენიმე წელიწადი დაჭირდა იმას, ჩვენს ძალისხმევას, რომ ტენდენცია კლებისა შეგვეცვალა და შეცვლილიყო ზრდისკენ. რა თქმა უნდა, ზრდა არ არის პროპორციულად სწრაფი, პირველ წლებში ეს იყო უფრო ნელი, მაგრამ ყოველ წელს 18, 19, 20 წელს ჩვენ ხედავთ, რომ ზრდის ტემპი არის უფრო მეტი. შესაბამისად, ამბიციური გეგმა, რომელიც დღევანდელ პრეზენტაციაშია წარმოდგენილი, არის აბსოლუტურად რეალისტური, რომ ჩვენ ყოველ წელს გვექნება არა მარტო ზრდა, არამედ ზრდის ტემპის დაჩქარება, მაგრამ ეს გვექნება, კიდევ ერთხელ ვამბობ, თქვენი ჩართულობით და სახელმწიფოს მხრიდან მეტი რესურსების მობილიზებით, რაც გამოიხატება შემდეგ მიმართულებებში ჩვენი თანადაფინანსებით და ინვესტირებით. შემდეგ მიმართულებებში სახელმწიფოს ინტერვენციებით. ეს არის პირველად წარმოებაში, როგორც მეცხოველებასა და მეფრინველეობაში მხარდაჭერა და აქ არის კონკრეტული მონაცემები, თუ რამდენი ახალი მეურნეობა უნდა შეიქმნას ქვეყანაში, რა და რამდენი ინვესტიცია განხორციელდეს ამ რიცხვებზე. ახლა ყურადღებას აღარ გავამახვილებ და აღარ ჩამოგვითვლით დეტალურად და წვრილად. ეს არის სასათბურო მეურნეობების მხარდაჭერა, მრავალწლიანი კულტურების მხარდაჭერა, რომელიც 2014 წლიდან დღემდე მუდმივად ხორციელდება და ტემპი ახლად გაშენებული თანამედროვე ინტენსიური ბაღების ყოველ წელს იზრდება ქვეყანაში. მხოლოდ მიმდინარე წელს არის გაშენებული, დაკონტრაქტებული უფრო მეტი ბაღი, ვიდრე მთელი წინა პერიოდის განმავლობაში. მხოლოდ მიმდინარე წელს არის დაკონტრაქტებული სახელმწიფოს თანადაფინანსების შედეგად იმდენივე 300 მილიონი. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტრომ განვითარების 10 წლიანი გეგმა წარმოადგინა და როგორც პრემიერისგან მოვისმინეთ, პირველადი დოკუმენტი უკვე მზად არის.